ამერიკის ელჩმა რიჩარდ ნორლანდმა ქართველ ხალხს მომხდარი ტრაგედიის გამო კიდევ ერთხელ მიუსამძიმრა და მხარდაჭერა აღუთქვა. ნორლანდის თქმით, ამერიკა საქართველოს დასახმარებლად სტიქიის წეს დაზიანებული შენობების მდგრადობის შესასწავლად ჩვენს ქვეყანაში ექსპერტების, სეისმოლოგებისა და გეოლოგების ჯგუფს მოავლენს. ელჩი ამბობს, რომ ამერიკა მზადა აღდგენით სამუშაოებში ჩაერთოს, ამ დროისთვის ელჩოს მოხალისები აქტიურად იღებენ მონაწილეობას დასუფთავების აქციაში. კიდევ რა სახის დახმარების გაწევა შეძლებს მეგობარი ქვეყანა რიჩარდ ნორლანდის თქმით ეს საჭიროებების გაცნობის შემდეგ. გადაწყდება. ჩვენ მზად ვართ მივიღოთ ქართველი მხარის მიერ წარმოდგენილი საჭიროების ნუსხა და განვიხილოთ თუ რისი შეთავაზება შეგვიძლია. უკონათელია, რომ საქართველოს სჭირდება ექსპერტების, სეისმოლოგების და გეოლოგების დახმარება. ვფიქრობ, რომ ამერიკის შეერთებული შტატები სწორედ აღნიშნული სპეციალისტების მობილიზებას მოახდენს.